გორის მუნიციპალიტეტში 7 ქუჩას ეროვნული გმირებისა და გამოჩენილი ქართველების სახელები მიენიჭება. გადაწყვეტილებას ქართული ოცნების საკრებულოს დეპუტატებმა მხარი ერთხმად დაუჭირეს. ხიდისთავში ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩას გმირი გიორგი მეყანწიშვილის სახელს დაარქმევენ, არბოში კი კონკრეტული ლოკაცია დიმიტრი ყიფიანის სახელობის იქნება. სოფლების გარდა ქუჩებს სახელს დაარქმევენ ქალაქშიც. წმინდაწყლის დასახლებაში გვერდწითელის ქუჩის მიმდებარე ჩიხს გიორგი მეყანწიშვილის სახელს მიანიჭებენ. როგორც მართველი გუნდის წევრები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, იდეა საკრებულოს წევრებს და მოქალაქეებს ეკუთვნით. 7 ადგილას, სადაც მიენიჭა გამოჩენილი ქართველი ადამიანების სახელები, ჩამოვიდა დადებით დასკვნა, რასაც საკრებულოს ხდომაზე ერთხმად უყარეთ კენჭი და ყველა დაეთანხმა. ესენი არიან წარსულში გამოჩენილი ადამიანები, საზოგადო მოღვაწეები, ეროვნული გმირები, რომელსაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლებში მიღებული აქვთ მონაწილეობა, დაღუპულები არიან გმირულად. გიორგი ტლაშაძე ხიდისთავში, თუ არ ვცდები, მე-17 ქუჩის მეოთხე ჩიქს მიენიჭება მისი სახელი და სამარადის მოხდება ამ ვაჟკაცის სახელის უკვდავყოფა. გორში მოხდა წმინდაწყლის დასახლებაში გამოჩენილი გორელის, ყველა გორელმა იცის გიორგი მეყანწიშვილის სახელის მინიჭება, აგრეთვე გვერდწითელის ქუჩის მიმდებარედ გვერდწითელის ჩიხის მინიჭება, ჩიხის სახელი მოსახლეობის მოთხოვნის გამომდინარე, იმიტომ რომ უმისამართო იყო აქ და შესაბამისად მომსახურეობა სასწრაფო, სამედიცინო, ტაქსის მომსახურეობა, როდესაც მისამართი იყო, მოსახლეობა ვერ უთითებდა მისამართს და ამიტომ ეს მოხდა. აგრეთვე მოხდა სოფელ არბოში დიმიტრი ყიფიანის, ანტონ ფურცელაძის და წარსულში გამოჩენილი ადამიანების სახელის მინიჭება სხვადასხვა ქუჩებზე.